მოგესალმებით, ქრისტინე ქუქჩიშვილი, 19 წლის რადიო ვივის ჟურნალისტი. დღევანდელ ჩემს ბლოგში ვისაუბრებ ნეგატიური გენდერული სტერეოტიპების შესახებ. ბოლო წლების მანძილზე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ქალთა ემანსიპაციის პროცესი კიდევ უფრო გაძლიერდა, რამაც გენდერული თანასწორობის გაძლიერებას შეუწყო ხელი. მიუხედავად ამისა, როდესაც საკითხი ეხება განათლებას, დასაქმებას, შემოსავალს, სამსახურებრივი პოზიციების გადანაწილებას და საზოგადოების დამოკიდებულებას, კაცებს უპირატესი პოზიციები უკავიათ. ასეთი გენდერული სტერეოტიპები თაობიდან თაობას გადაეცემა. ნეგატიურ გენდერულ სტერეოტიპებს შეუძლია შეცვალონ ახალგაზრდების, ბავშვებისა და მოზარდების არჩევანი, შესაძლებლობები და მისწრაფებები. გოგოებმა უნდა ითამაშონ თოჯინებით, ბიჭებმა კი სატვირთო მანქანებით. ბიჭები მიმართულნი უნდა იყვნენ, რომ მოსწონდეთ ლურჯი და მწვანე ფერი, გოგონები კი წითელი და ვარდისფერი. ბიჭებმა არ უნდა ატარონ კაბები ან სხვა ტანსაცმელი, რომელიც ჩვეულებრივ ასოცირდება გოგოს ტანსაცმელთან. საქართველო ტრადიციები, კულტურული იდენტობით გამორჩეული ქვეყანაა. შესაბამისად სტერეოტიპები აქაც მძლავრობს. გენდერული სტერეოტიპების თემა აქტუალურობას არ კარგავს. სარეკლამო ინდუსტრიის განვითარებამ სტერეოტიპების განხილვა კიდევ უფრო მნიშვნელოვანი გახადა. ქალებისა და მამაკაცების მიმართ სტერეოტიპული მიდგომებია გამოვლენილი. ქალები წარმოჩნდებიან დიასახლისებად, ისინი ემოციურები, თბილები, ნაზები, მეგობრულები არიან, აცვიათ მოხდენილად საოჯახო ან თავისუფალ სტილში. მამაკაცები რაციონალურები, ფსიქოლოგიურად ძლიერები, საქმიანები ჩანან და უმეტესად საჯარო სფეროში არიან წარმოდგენილნი. დამარწმუნებელ ტექსტებს კი მამაკაცები ამბობენ და არა ქალები. დროის მსვლელობასთან ერთად საზოგადოებაში გარკვეული ღირებულებები გადაფასდა. თუმცა გენდერული როლებისადმი და ფუნქციებისადმი თვალთახედვის ძირეული ცვლილებები არ მომხდარა. სოციალური სქესისადმი დამოკიდებულება მოქცეულია გარკვეულ ჩარჩოებში, რომელიც სტერეოტიპების სახით ვლინდება.